მოვედით ახლა ჩემთან პარკში, რომ დავჯდეთ და ვიჭერაოთ და მოგიყვეთ, რომ ყველაფერი ესე ფერადი და მხიარული არ ყოფილა ჩემს ხობაში ძალიან. პირველი 4 ვიდეო იყო ძალიან პოზიტიური, ძალიან მხიარული, მხედავდით რომ რაღაც დავდივარ გაღიმებული, გაღრაჭილი და ძალიან ბედნიერი. ეხლა მართლა ესე ვარ და მართლა ყველაფერი ძალიან კარგად არის ჩემს ცხოვრებაში, იმდენად კარგად რომ ვერც წარმოვიდგენდი, ალბათ იმ პერიოდში როცა ძალიან ცუდად ვიყავი. მე ბერმა თქვენგან მომწერა რომ აი შენი ვიდეოების მერე ძალიან პოზიტიურ განწყობაზე დავდექი, როგორი პოზიტიური ხარ, როგორი მხიარული ხარ და ასე შემდეგ. ადამიანები, ვისაც ახლა რთული პერიოდი აქვს ცხოვრებაში, არ მინდა ეგონოთ რომ აი ყველაფერი გარშემო ესე ფერადად და ლამაზად არის, ანუ ჩემი ვიდეოებიდან გამომდინარე არ მინდა რომ ის შეგრძნება გაუჩნდეთ და აი მე რატო ვიტანჭები მაგალითად, ან მათი ცხოვრება my life sucks ან რაღაც ეგეთ. ძალიან მარტივია მაგ დროს რომ გეგონოს რომ ყველა ძალიან მაგრად არის. მე რატო ხო ხდები, აი მე რა დავაშავე თუ რაღაც ეგეთი შინაგანი შეგრძნება გიჩდება. ალბათ ჩემს გამომწერებშიც არის არიან ადამიანები, ვისაც ახლა რთული პერიოდი აქვს, ფერადი სურათები და ფერადი ვიდეოების უკან ყოველთვის არის რთული პერიოდი. ჩემ ცხოვრებაშიც იყო ძალიან ბევრი რთული პერიოდი, ამიტომ ხო მარტო არ ხართ და არასდროს არ მოგატყუოთ სოციალურმა ქსელებმა, რომ ყველას ყველაფერი კარგად აქვს და აი თქვენი ცხოვრება რაღაც არ შედგა, თქვენ რატო არ ხართ ესე. თქვენი დროც მოვათ აუცილებლად, უბრალოდ მოთმინება. ისოდეს რომ რაც ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში აქვს ყველაფერს მიზანი, იმიტომ რომ მე ეს რთული პერიოდები რაც გავიარე, თურმე ყოფილა ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი ჩემს ცხოვრებაში. მაშინ რა თქმა უნდა არ ვიცოდი და მეგონა რომ აი რატო ვიტანჯები, რატო მე ძალიან ცუდად რომ ყოფილა და რომ მგონია რომ აი ყველაფერი დამთავრდა თუ რაღაც ეგეთი შეგრძნება რომ მქონია. რამოდენიმე თვეში ესე ხორება დამიკაკუნებს ხოლმე ხარზე და მეტყვის მიხვდი ეს რატომ ხდა და მეც ხვდები ყველაფერს და პირიქით მადლიერი ვარ ხოლმე. ეხლა ძალიან დიდი შესავალი რომ არ გამომივიდეს, ვიწყებ საიდან? დავიწყებ ბავშვობიდან ალბათ. ბავშვობაში ვიყავი ძალიან ემოციური ბავშვი. დაახლოებით რომ მოგიყვეთ და რომ მიგახვედროთ როგორი ემოციური ვიყავი და უკვე რა ასაკიდან, ალბათ 5 წლის ვიყავი. დედა ჩემი სადღაც მუშაობდა მაგ პერიოდში და რომ მოსაღამოვდებოდა ხომ ესე მოვიწყენდი და ბებია ჩემ მეკითხებოდა რა გჭირს, რატომ მოიწყინე და ვაიმე მეშინა დედა ჩემს მანქანა მარ დაარტყა. წარმოიდგინე ხა 5 წლის ბავშვი რატომ უნდა გქონდეს ეგეთი ნეგატიური და ესეთი აზრები ხო, მაგრამ მეტყობა ძალიან ემოციური ვიყავი იმათ მიმართ ვინც მიყვარდა, ყოველფერზე ძალიან ზედ მეტად ნერვიულობდი. ეს ერთი მაგალითი ჩემი ემოციურობის. მეორე მაგალითი ჩემი ემოციურობის იყო ის რომ ბებია ჩემა გამზარდა და სიგიჟემდე მიყვარს ბებია ჩემი და ხამე მეღვიძებოდა ხოლმე ბავშვობას და ვეკითხებოდი აუ ბე ხო არ მოკვდები, ანუ ესე შეშინებული და სულ მაწყემდა არა ბე არ მოკვდები, დაიძინე რატო ფიქრობ ეგეთ რაღაცეებზე. ანუ ეს ორი მაგალითი მოგიყვანთ რომ დაახლოებით მიხვდეთ როგორი ემოციური ბავშვი ვიყავი. არ ყოფილა რაც დეპრესიული, სულ სადღაც გასვლა მინდოდა თამაში, ანუ მაგის პრობლემა არ იყო, მაგრამ ზედმეტად განვიცდიდი ყველაფერს და ეტყობა ამ ემოციებს ყველაფერს შიგნით ჩემში რაღაცნაირად ესე მქონდა და მან გამოიწვია ჩემი პანიკური შეტევები უკვე ბავშვობიდან. პირველი პანიკური შეტევა მქონდა, ალბათ ვიყავი 5 წლის ან 6 წლის, ეხლა რომ მახსენდება, ანუ გაგეცინებათ ეხლა და გაიფიქრებთ ეხლა რა იცოდა მაშინ პანიკური შეტევა, მაშინ მართლა არ ვიცოდი რა მჭირდა, მაგრამ იმდენად მკვეთრად მახსოვს აი ის 5 წლის რო ვიყავი და რო ამაკანკალა და რაღაცა მსხელოდა და თითქოს სუდად ხვდებოდი და ვერ ხსნიდი რა მჭირდა. რა თქმა უნდა მაგ პერიოდში არავინ არისოდა არც პანიკურ შეტევებზე და მითუმეტეს ეხა 5 წლის ბავშვი რო ეხა პანიკური შეტევა აქვს, რაღაცა ცოტა არარეალურია ხო? ყოველთვის სუდად რო ხვდებოდი, მაკანკალებ და მეგონა რომ გუგლი უნდა წამსვლოდა თუ რაღაცა, ძალიან სტრანი შეგრძნებები მქონდა, ყველა მინდოდა რომ ჩემ ოთახში შემოსულიყო პატარა რო ვიყავი და ეთქვა ჩემთვის რომ არ მოკვდები, კარგად ვიქნები და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან ემოციური და შიშარა ვიყავი, რაც ეხებოდა ჯანმრთელობას. მოიცა სათვალე ხوار მოიხსნა რომ. შემდეგ უკვე როგორ იყო ისე ჩემ ცხოვრებაში? არ იყო ისე რომ სუეს მქონდა და ძალიან დიდი პრობლემა იყო. მოდიოდა, მიდიოდა. რო გადმოვიდეთ, ა გადმოვინაცლო აქ ერთ ხარეს უკვე რო გავიზარდე. დედა ჩემი დიდი ხანი არ მყავდა ნანახი, ძალიან დიდი ხანი ამერიკაში ცხოვრობდა და ჩამოვიდა 2012 წელს, 2011-ში ჩამოვიდა პირველად. მოკლედ წლებში ვარ ძალიან ცუდად. სავარაუდოდ ყველა წლები ამერე ვარ, რასაც ვიტყვი, ამიტომ ჯობია არ თქვა. დედა ჩემ პირველად რო ჩამოვიდა, მაშინ დაიწყო ჩემი შემზარავი პანიკური შეტევები. არ ვიცი რასთან იყო კავშირში, მე ვფიქრობ რომ ეს მაინც ჩემი მშობლები რო არიყვნენ საქართველოში, ეს მაინც ტრავმა იყო და ისეთი ემოციური ბავშვისთვის რა მაგალითებიც მოგიყვანეთ ახლა მშობლების წასვლა და ეს ყველაფერი რა მხელა ტრავმა იყო, ალბათ წარმოგიდგენიათ და ამ ყველაფერს არასდროს არავის არ ვეუბნებოდი. ანუ სულ გულში ვინახავდი და პატარა რო ხარ არ იცი შენი ემოციები როგორ მართო, რაღაცებს ვერ ხვდები, ვერ იგებ, მაგრამ გრცხვენია რომ იკითხო და რაღაც, მოკლედ ძალიან ბევრი რაღაცა ხდება პატარა ბავშვის გონებაში, რომ you cannot process because it's too much for like 5 years old. ხო, ჩამოვიდა დედა ჩემი და დამეწყო როგორი პანიკური შეტევებიც იყო
პირველ საღამოს, აი აქედან რაღაც მიცხელდებოდა, რაღაცა მეწყებოდა, აი ვერ საუხსნი, მაკანკალებდა სპაზმები, მეგონა რომ გული მერეოდა, ყოველ ღამე ყავდა სასწრაფო სახლში, ყოველ ღამე ალბათ ერთი თვის განმავლობაში. უკვე ძალა მქონდა გამოცვლილი ამდენი სტრესისგან და ამდენი პანიკური შეტევებისგან, დედაჩემი ესე ხელით მაჭმევდა, სასწრაფო რომ მოდიოდა წნევა მქონდა 160-ზე. მოკლედ ზართული პერიოდი იყო ეს ერთი თვე. დედაჩემიც რა თქმა უნდა ძალიან ნერვიულობდა, ჩემთან ერთად ძალიან გვერდში მედგა და ასე შემდეგ. ანუ დედაჩემი ბებია ჩემები, ყველა ჩემი ოჯახის წევრები ძალიან გვერდში მედგნენ მაგ პერიოდში. მე წამოვედი ამერიკაში, უკვე რაღაც ამ რაღაც დიდი ხანი თავი არ შეუწუხებია ჩემთვის ამ პანიკურ შეტევებს. ეს ნუ ესე იყო ხოლმე, ხან მოდიოდა, ხან მიდიოდა. მე ამერიკაში ერთი მომენტი იყო ისეთი, რომ გამიმწვავდა, მივედი ფსიქოლოგთან და ისეთი რაღაცები დამელაპარაკა, რომ აქ მეგონა რომ მე უფრო განათლებული ვიყავ იმ სფეროში ვიდრე თვითონ. ხო, იმიტომ რომ მე ამ პერიოდის მანძილზე ძალიან ბევრი ინფორმაციას ვიღებდი, ამ პანიკურ შეტევებზე, შფოთვებზე, ეგზაითიზე, ყოველთვის ვცდილობდი რომ რაღაც ახალი ადამიანები აღმომეჩინა YouTube-ზე, ის ვუსმენდი აუდიო წიგნებს, რომ რაღაც, იმიტომ რომ როდესაც მეტი ინფორმაცია გაქვს, უფრო მარტივია რომ მართო ეს ყველაფერი და უფრო მარტივია რომ ლოგიკურად შეხედო შენ პანიკურ შეტევებს, იმიტომ რომ როდესაც პანიკური შეტევა გეწყება, რა ხდება ჩვენ ორგანიზმში, შიში იმდენად გვიტანს, რომ ლოგიკა გვეკარგება. აი რაიმე ტრომბი მარტყავს, რაიმე გული მიმდის, მაგრამ უკვე გემართება მე ასეთ, იცი რომ არაფერი არ მოგდის, მაგრამ უბრალოდ იმ დროს ლოგიკას კარგავ. ამიტომ, როდესაც ბევრი ინფორმაცია გაქვს, პანიკური შეტევა რო გემართება, შენ თავს ელაპარაკები, დაწყარდი ეხლა, ხო ქონია, ერთხელ ქონია, არა, ორჯერ არა, 100ჯერ ქონია, მომკვდარ ხარ, არა, ტრომბი ქონია, არა, ანევრიზმა გაქვს ქონია თავში, არა. ანუ ადეკვატურად ესაუბრები შენ თავს და ცდილობ რო ლოგიკა დაიბრუნო და სიმშვიდე შეინარჩუნო, რომ ძალიან არ შეგითრიოს ამ პანიკურმა შეტევა, იმიტომ რომ აი ძალიან რო შეგი ტრევს პანიკური შეტევა, მე ძართულია გამოსვლა. აი თავიდანვე თუ დაიჭირე, სანამ შეგითრია, ხო და მე აი მაგ დამუღამებული, რომ აი თავიდანვე ვიჭერ, თორე თუ შემითრია, მე ძართულია გამოსვლა მაგ მდგომარეობიდან. და ის ერთი თვე დედაჩემი რო იყო საქართველოში, ისე შემითრია, რომ ძალიან მიჭირდა გამოსვლა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ, დროთა განმავლობაში ვითომ არაფერი მოდის, მიდის, მოდის, მიდის, მაგრამ ეს ხო უფრო სტრესავს ორგანიზმს და ყველაფერი უარესდება ასე თუ ისე, როდესაც საფუძვლიანად არ ეხმარები, როდესაც არ იცი ფუძე რა არის, საიდან მოდის, ეს ხო რაღაც ჩვენ ქვეცნობიერში ვერ ვიგებთ, რაღაც ბავშვსა ტრამვები შეიძლება შეიძლება იყოს ჩვენი ემოციურობა, რაღაც კომპლექსები, ათასმა რაღაცამ შეიძლება გამოიწვიოს, აუცილებელია რომ აი ის იპოვოს, საიდან მოდის, აი ის ფუძე თუ რაც ქვია. ხო, გადმოვინაცვლოთ აქეთ, როდესაც ახალი ტალღა წამოვიდა ჩემი პანიკური შეტევების და ჩემი შფოთვების, ეს იყო 2016 წელს, ჩემი იმდროინდელ შეყვარებულთან ერთად ვიყავი ბათუმში, ვიყავით რომელიღაც კლუბში, დამეწყო პანიკური შეტევა. ანუ პანიკური შეტევა მივხვდი რომ მეწყებოდა, ძალიან ცუდად გავხდი, ნუ ძალიან, ჩვენ ბევრ მეგობართან ერთად ვიყავით და რა თქმა უნდა ძალიან მერიდებოდა ხა, რომ თან ვიცოდი რომ ხეთ მაგალითად ჩემ შეყვარებულს უნდა რომ გაერთოს მეგობრებთან ერთად და შენ რომ უნდა უთხრა რომ ცუდად ხარ, ხა რა თქმა უნდა წამოყვეს ხო სახლში და ძალიან მერიდებოდა რომ მე თქვენ ცოტა ხანი ვითმინე არ ვუთხარი, მაგრამ ნუ ისე ცუდად გავხდი რომ მეთქი წავედით, იმიტომ რომ აი მართლა ხვდებოდი რომ საშინელი პანიკური შეტევა მეწყებოდა. მთელი ღამე გავათენი აი ესე კანკალში. მამაოჩვენოს ვიზახდი მთელი ღამე, ისეთი შეშნებულიყავი, მაკანკალებდა დედაჩემს ურეკავდი FaceTime-ით და ჩემი მდროინდელი შეყვარებული მე მგონი ისე შევაშინე რომ მიყურებდა რომ ცოტა ეს ვერ არის კარგად. მოკლედ ეს იყო ჩემი აი უძლიერესი პანიკური შეტევა და მაგის მერე რა თქმა უნდა ბათუმში გავაგზავნეთ დასვენება და უკვე სულ, რადგან ერთხელ დამემართა, უკვე სულ შიშები მქონდა რომ აი ეხლა ხوار დამეწება და ეხლა ხوار დამეწება და მე მართლა მეწებოდა, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ იმ პერიოდში დიდათ არც ჩემ შეყვარებულს არ ვეუბნებოდი, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ ტვინი წამეღო და დიდათ ვერც გამიგებ და ამიტომ რაღაცა შენთვის რო ინახავ, ხო იცი? მე მოხდა ისე, რომ ზუსტად მაგ ზაფხულს იყო ეს პანიკური შეტევები, ხო უფრო გამიხშირდა, მე შეყვარებულსაც დავშორდი ზუსტად მაგ ზაფხულს. თან ვარ ძალიან ემოციური ადამიანი, ძალიან მარტივად ვეჩვევი ადამიანებს. მე სახგონებაზე შეიძლება მივხვდე, რომ ის ადამიანი საერთოდ არ იყვარდ ჩემი ტიპაჟი, არ ანანაირი იმაში არ ჯდებოდა ვაფშე, რა შუაში ვიყავით ერთმანეთთან, მაგრამ იმ პერიოდში ხო ძალიან მიჩვეული ხარ ადამიანთან და გონია, რომ ხო ანუ ნორმალური მომენტია, მე მგონი მიჩვევა. ყოველ დღე სახლიდან რო გამოდიოდე და უპატრონო ძაღლი რო ხვდებოდეს გარეთ და რო ვაჭმევდე და ერთ თვეში რო გამოხვიდე და აღარ დაგხვდეს, ალბათ რა ვიცი, გავგიჯდები, ისეთ განცდებში ვიქნები და წარმოიდგინეთ ადამიანი, ხო? გიყვარს თუ არ გიყვარს, არა აქვს მნიშვნელობა, რო შორდები. დიდი ხნის ურთიერთობა ძალიან რთულია. რა თქმა უნდა, 1-2 თვე მოვთქვამდი, რომ მოვთქვამდი ბებია ჩემს, მეუბნებოდა რომ ძალიან მეცინება ამ გამოთქმაზე. ერთი მარშრუტკა რო გაგასწრებსო, სადამ დაიხარო 400-ზეო, სანამ მეორე მარშრუტკა მოვაო და კაცებზეც ეგრეაო, ერთი რო წავალს, იქამდე იქნები 400-ზე, სანამ მეორე მოვაო. მართლა მეორე რო მოვიდა, ეგრევე მოვიხოდე. ამერიკაში ჩამოვედი,
იყო ადამიანი, რომელსაც ვეკონტაქტებოდი ესე მეგობრობის დონეზე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მასში შეყვარებული მყავდა, მაგრამ სულ კონტაქტზე რო ასო მკითხულობდა, ასე შემდეგ. და უკვე შეყვარებულს რო დავშორდი, რაღაც ხო ცოტა მეტი სმაილებით რომ იწერ მესიჯს, რომ აგრძნობინებ, რომ კი დაგელაპარაკები მამენტ თუ რაღაც. და ხო დავიწყე ადამიანთან ურთიერთობა, სულ მეგონა რომ ამერიკელი არ შემიყვარდებოდა. აი არ ვიცი რატო, ვიცი რომ ძალიან პრიმიტიული რაღაც უაზრო აზროვნება, მაგრამ მეგონა რომ აი მაინც ხუმრობები ერთნაირ ისე ვერ გაუგებთ, ისეთი ჯოუკები ვერ გვექნება, იმიტომ რომ სხვა მენტალიტეტი ეტი გვაქვს და რაღაც, მაგრამ ძალიან ვცდებოდი ეს ადამიანი აღმოჩნდა მართლა იდეალური იმ პერიოდში ჩემთვის, და დღემდე სულ მგონია რომ აი ეგრე არავის არ შეუყვარდები, ვიცი რომ სისულელია. ხო, ვათვის მე მომიწია იმ გადაწყვეტილების მიღება, რომ უნდა დავშორებოდი ამ ადამიანს. ჩემთვის იყო ყველაზე დიდი ტრავმა, რომ ვიცოდი რომ ადამიანს უნდა დავშორებოდი, რომელსაც ცუდი არაფერი არ გაუკეთებია, უბრალოდ ჰქონდა პრობლემა, რომელიც სამომავლოდ იქნებოდა ძალიან დიდი პრობლემა, თუ მინდოდა მასთან გრძელვადიანი სერიოზული ურთიერთობა. დედაჩემმა დამისვა, ამიხსნა ყველაფერი, მელაპარაკა, რომ ჯობდა ეხლა მეტირა და ეხლა ვყოფილიყავი ცუდად, ვიდრე ვთქვათ 7-8 წლის მერე, როდესაც უკვე სერიოზული ურთიერთობა გვექნებოდა და უკვე მე ვიქნებოდი ვთქვათ 37 წლის და მე დაშორება იქნებოდა უფრო რთული და ჯობდა რომ დავშორებოდი ეხლა. თან იმდენად იდეალურად იყო ყველაფერი, ანუ რამე ცუდი რო გაიკეთებინა, ბევრად მარტივი ადამიანი ხა ცუდად რომ მოგექცევა, მე მარტივია, იხსენებ მაინც რომ აი ცუდი რაღაც გაგიკეთა და ხო რაღაცა გეხმარება დავიწყებ, მაგრამ ყველა მოგონება რომ ძალიან კარგია და კარგი ადამიანი რო იყო, მაგრამ ნუ ის პრობლემა რო არის და რო არეშველება. მაქედან დაიწყო ჩემი უდიდესი დეპრესია, პანიკური შეტევები და შფოთვები მივიდა. დილით ვდგებოდი, თავბრუმე ხვაოდა, მეგონა რომ მიწა იზროდა, მეგონა რომ გული მიმდიოდა, მეგონა რომ ტვინი გამეთიშებოდა. ყველანაირი სიმპტომი რაც კი შეიძლება შფოთვებმა და პანიკურმა შეტევებმა გამოიწვიო, ყველაფერი მქონდა, ყურში რაღაც ზარის ხმა თუ რაღაც, ანუ ხა გაგეცინებათ, მაგრამ იმდენი ფიზიკური სიმპტომი შეიძლება გამოიწვიოს შფოთვებმა და პანიკურმა შეტევებმა, რომ საერთოდ გონზე არ ვიყავი. თავბრუსხვევა ჩემთვის ყველაზე რთული იყო. თვალები დღემდე მაქვს დარჩენილი, მიბუნდოვნდება, აი რაღაც ოდნავ რაღაც რომ მეწება შფოთვები ან პანიკური შეტევა, თვალებში ვერ ხედავ წესიერად, რაღაც ბუნდოვანი მხედველობა მიხდება. უამრავი სტრანი სიმპტომი, რაც შეიძლება გამოიწვიოს ეგზაიტი. ყველაფერი მქონია მე მგონი. უკვე მე ამდენი სტრესისგან, ამდენი შფოთვისგან, ამდენი პანიკური შეტევისგან სულ დაძაბული რო ხარ, რა თქმა უნდა გამომეფიტა ორგანიზმი. ანუ ვერ ვდგებოდი ფიზიკოთ, რო ვდგებოდი თავბრუმე ხვეოდა, წვებოდი, საჭმელს დედაჩემი ხელით მაჭმევდა, ცუდად ვიყავი. მე ამ ყოლაფრიდან გამომდინარე დეპრესიული ადამიანი არ ვარ და არასდროს არ ყოფილა, მაგრამ უკვე ესეთი სიტუაცია რო გაქვს, ცუდად რო ხარ, თავბრუმე ხოა, დაღლილი იღვიძებ, ვერსად ვერ მიდიხარ მაღაზიებში, შევდიოდი თავბრუმე ხოა და მარტო ვეღარ გავდიოდი, მანქანაზე ვერ ვჯდებოდი და უკვე აქედან გამომდინარე უკვე ჩამომიყალიბდა ცოტა დეპრესია. არაფრის ხალისი არ მქონდა, რაღაცნაირად ჩემი თავი დავკარგე, არ ვიცოდი ვინ ვიყავი, არ ვიცოდი რა მინდოდა, მეგონა რომ ყველაზე მახინჯი ვიყავი, სახის კანზე მქონდა საშინელი აკნე გამონაყარი, მე დავიწყე ჭამა უაზროდ, მოვიმა მე მეგონა რომ ვეღარაფერს ვერ მივახწევდი ცხოვრებაში და თან ცალკე ამ ყველაფერთან ერთად იმაზე ვნერვიულობდი რომ რამდენ დროს ვკარგავ, ანუ ერთი უძვირფასესი ცხოვრება მაგ ამ პერიოდში რამდენი რამის გაკეთება შემიძლია, მაგრამ არ მაქვს ძალა ცუდად ვარ ხო და მივედი იმ დასკვნამდე რომ გვანცა ეს შენი ცუდი პერიოდი უნდა აიღო და გამოიყენო მაქსიმალურად ჩვენთვის სასარგებლოდ. მესმის რომ ცუდად ხარ ახლა, მესმის რომ ვერ დგები, მაგრამ გააკეთე ისეთი რამ რისთვისაც შენი მომავალი თავი გადაგიხდის მადლობას. ეს შეიძლება იყოს უყურე ბევრ დოკუმენტურ ფილმს, საიდანაც რაღაცას შეიძენ, მოусმინე ბევრ აუდიო წინგს, მიიღე ბევრი ინფორმაცია სხვადასხვა თემაზე, ძალიან პროდუქტიულად გამოიყენე შენი ცუდად ყოფნა, იმიტომ რომ მომავალი გვანცა მადლობას გეტყვის და ამ ყველაფერს რასაც ახლა გადიხარ ალბათ აქვს მიზანი და მალე გაიგებ ამ მიზანს, მაგრამ სანამ ამ მიზანს გაიგებ და ესე ცუდად ხარ, აუცილებლად გამოიყენე ეს პერიოდი შენთვის სასარგებლოდ. ამიტომ დავიწყე წიგნების კითხვა, დავიწყე უამრავი დოკუმენტური ფილმების ყურება, უამრავი ინფორმაციის მოსმენა. ძალიან დამეხმარენ ადამიანები, ვინც YouTube-ზე თავის ისტორიებს ყვებოდნენ ამ შფოთვებზე და პანიკურ შეტევებზე, იმიტომ რომ ნაკლებად მარტო გრძნობდი თავს და თან რო უყურებ ეს ადამიანები უკვე არიან გამოჯანმრთელებული, უკვე არიან კარგად, შენც გეძლევა იმედი, მოტივაცია და სტიმული, რომ ერთხელ შენც ძალიან კარგად იქნები და ნაკლებად მარტოდ გზნობ თავს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგ მომენტში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ვისაც ეგ პრობლემა გვაქვს, ძალიან მარტივია მარტოდ იგზნო თავი. მიუხედავად იმისა, რომ დღესდღეობით ყველა საუბრობს ამ შფოთვებზე, მენტალურ ჯანმრთელობაზე, პანიკურ შეტევებზე, მაინც ვისაც გამოცდილი არ აქვს ჩვენს გარშემო, უნდათ რომ გაგვიგონ, მაგრამ გამორიცხულია რომ გაგვიგონ, იმიტომ რომ არიციან მათ, რას გრძნობთ, როგორი შეგრძნებები გვაქვს და გვეუბნებიან, კაი დაიკიდე, რა შენ ნერვოზი, რატო გაქვს ამერიკაში ცხოვრობ თუ რაღაცა, სისრო ძალიან პრიმიტიული რაღაცები, იმიტომ რომ არესმით და გავაკრიტიკებთ მათ, იმიტომ რომ არესმით. ამიტომ ავდექი, ეს დრო გამოვიყენე,
ვიცეკი ცუდად ვიყავ, ვერსად ვერ გავდიოდი, ვეღებ თვითონ, ანუ მოგზაურობაზე ლაპარაკი ზედმეტია, ყველაზე მეტად მოგზაურობა მიყვარდა, თვითფრინავის შიში გამიჩნდა, ვაფშე დედაჩემის გარშე ვერსად ვერ გავდიოდი, მეშინოდა და მოკლედ ურთულესი პერიოდი მეგობრებო, მაგრამ ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო, აი დაჟე იმ მომენტშიც, როდესაც ყველაზე ცუდად ვიყავ, სარკესა რომ მივდიოდი და აი ცრემლები რო ჩამოგდის და აი არაფრის ძალა რო არ გაქვს, როგონია რომ აი უდიდესი ფეილი ხარ ცხოვრებაში, ჩიგნიდან ხმა მეუბნებოდა რომ გვანცა ამ ყველაფერს აქვს მიზანი, ცოტახანი მოითმინე და ყველაფერი იმაზე უკეთ იქნება, ვიდრე წარმოგიდგენია და აი მართლა გეუნებით, ეს ხმა ჩამესმოდა, ეხა არ ვადრამატულებ და რაღაცა ფილმებს არ ვდგავ. ეს ხმა ჩამესმოდა, როგორ იცი, ცოტაც მოითმინე, გაუძელი და ყველაფერი იმაზე კარგად იქნება, ვიდრე წარმოგიდგენია და აი მართლა ყველაფერი იმაზე კარგად არის, ვიდრე წარმომედგინა და როგორც წეღან თქვი, ცხოვრობა მესე დამარტყა ხელი და მიხვდი ეს ყველაფერი რატო იყო, მიხვდი რა მიზანი ჰქონდა ამ ყველაფერს და მართლა მიხვდი, რა დროსაც მეგონა რომ ვიტანჯებოდი ამ გადმოსახედიდან, იყო ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი ჩემ ცხოვრებაში, რომ მეპოვნა ჩემი თავი, დაუბრუნებოდი ჩემ თავს, შემეყარებინა ჩემი თავი, მეპოვნა ჰარმონია ჩემ თავთან, უფრო გავძლიერებულიყავი და ნელ-ნელა აი ამ წიგნების კითხვით, ამ ჩემ თავზე მუშაობით ყოველდღიურად, იმის იმედით რომ ყველაფერს დავამარცხებ და ყველაფერი კარგად იქნება და ყველაფერი ისე დალაგდა, ის ადამიანები ვინც უნდა წასულიყვნენ ჩემ ცხოვრებიდან, ცხოვრებამ ისე ლამაზად გამიფილტრა ადამიანები, თითქოს აი ეს რაღაცაში გამატარა და ესე ზედმეტი ადამიანები ისე ჩამოჩეხა გვერდებიდან და დამიტოვა მარტო ძალიან კარგი ადამიანები, ვისაც ვიცი რომ მართლა ჩემზე გული შესკივათ. თქვენს ეხლა თუ ძალიან ცუდად ხართ, ეს სიტყვები ჩაიბეჭდეთ ტვინში, რომ ყველაფერი იმაზე უკეთესად იქნება, ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ. უბრალოდ მოთმინება, get creative with your pain. ეს არის ჩემი საყვარელი გამოთქმა. თქვენი ტკივილი გამოიყენეთ კრეატიულად. ხო გტკივათ, ხო ცუდად ხართ, გახდით კრეატიულები. რა შეიძლება გავაკეთო დღეს? კი, ესე ვარ, მაგრამ რა შეიძლება გავაკეთო დღეს, რომ უკეთესად ვიყო ხვალ? რა შეიძლება გავაკეთო იმისთვის, ვინც ვიქნები სამთვეში? იმიტომ რომ აუცილებლად დამთავრდება ცუდი პერიოდი და აუცილებლად ძალიან კარგად იქნებით. და რატო არ ავიღოთ ეს რთული პერიოდი და რაღაც ისეთი გავაკეთოთ? იმიტომ რომ ამ რთულ პერიოდს აუცილებლად აქვს მიზანი. დღეს თუ ვერ იგებთ რატო ხდება თქვენ ცხოვრებაში ეგრე და დღეს თუ გონიათ რომ ყველა ბედნიერია და თქვენ იტანჯებით, არა, ყველას აქვს თავის ტაიმინგ, თავის დრო. ის ადამიანი ვინც ახლა ბედნიერია, მაგალითად მე თუ ახლა ბედნიერი ვარ, გამოვიარე უამრავი რთული პერიოდი. მე პირადად ჩემ თავს შევპირდი, როდესაც ძალიან კარგად იქნები გვანცა და როდესაც აი ის დრო დადგება, რომ იმაზე უკეთესად იქნები, ვიდრე შენ წარმოგიდგენია, შენ ადგები, YouTube-ს გააკეთებ, შენ ისტორიას მოყვები და სხვა ადამიანებს დაეხმარები, სხვა ადამიანებს ნაკლებად მარტო დაგრძნობინებ თავს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი გულშემატკივარი ვარ ყველა იმ ადამიანის, ვისაც რამე პრობლემა აქვს მენტალური, თუ შფოთვები, თუ პანიკური შეტევები, მინდა რომ ყველა კარგად იყოს, მინდა რომ არასდროს არავინ არ დანებდეს და თუ შენ მარტო ხარ, თუ შენ არ ყავს არავინ რომ ელაპარაკო, ყოველთვის მინდა რომ ეგეთ ადამიანებს დავეხმარო, იცოდე რომ შენს გვერდით ვიქნები, ინსტაგრამზე რამდენჯერაც მომდის მსგავსი დაირექტ მესიჯები შფოთვებთან, პანიკურ შეტევებთან, ყველას პასუხობ აბსოლუტურად, იმიტომ რომ ცი რა რთულია, თუ შენ ცუდად ხარ, თუ შენ მარტო გქნობ თავს, ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ჩემი ისტორია ოდნავ მაინც იმედს მოგცემს, ან ინსპირაციას, ან შემართებას, რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. თუ ერთ ადამიანს მაინც რაღაცა პატარაში დაეხმარება ჩემი ვიდეო, მე ჩემი მისია შესრულებული მაქვს, იმიტომ რომ როდესაც მე ძალიან ცუდად ვიყავი, ჩემ თავს შევპირდი, რომ აუცილებლად ძალიან ბევრ ადამიანს დავეხმარებოდი. არ არსებობს ცხოვრებაში არაფერი, რასაც არ ეშველება, სანამ ცოცხლები ვართ, სანამ სუნთქავ, რომ გაიღვიძებთ, ჯერ შეიყვარეთ თქვენი ცხოვრება და მე ადექით ლოგინიდან. აი მე მაგალითად სანამ ადგები ლოგინიდან, უბრალოდ შენ თავს უთხარი, ჩამოთვალე რამდენი რამ გაქვს, რითვისაც მადლიერი ხარ, როგორ გიყვარს შენი ცხოვრება, როგორი კარგი დღე გექნება, ეს ყველაფერი წარმოიდგინე და მე ადექი. ძალიან განსხვავებული დღე გექნება, იმიტომ რომ როდესაც ვიღვიძებთ, ავტომატურად ჩვენი ტვინი იწყებს ფიქს პრობლემებზე, იწყებს ფიქს იმაზე რა არ გვაქვს, იწყებს ფიქს რაღაც ნეგატიურ რაღაცაზე, იმიტომ რომ უფრო მარტივია რომ ჩვენი ტვინი წავიდეს ნეგატიურისკენ. ამიტომ ყოველთვის უნდა აი აქეთ მოვაწვეთ პოზიტიურისკენ, იმიტომ რომ ავტომატურად უფრო მარტივია წახვიდე ნეგატიურისკენ, ვიდრე პოზიტიურისკენ და ძალიან დიდი ძალისხმევა და ტრეინინგ ჭირდება ჩვენ ტვინს რომ პოზიტიურისკენ წავიყვანოთ. ამიტომ ყოველ დღე რაღაც პატარა გააკეთეთ იმისთვის რომ პოზიტიურისკენ წაიყვანოთ თქვენი ტვინი. მე მაგალითად ერთი რაც გავაკეთეთ, თუ რამე ცუდი აი ნეგატიური აზრი მომდის რაღაცა საკითხთან დაკავშირებით, სამ პოზიტიურს ფიქრობ, ანუ ერთ ნეგატიურზე სამი პოზიტიური ფიქრი მოაყოლეთ. ანუ
ვცდილობ რომ სუ აქეთ მოვაწვე ჩემთვის, იმიტომ რომ თუ გავყევით ნეგატივს, ძალიან მარტივია რომ გაგვიყოლოს და ჩავიზიროთ. მე გიგზავნით ძალიან ძალიან დიდ პოზიტივს. მინდა რომ ყველა გოგო, ქალი, ბიჭი, კაცი, არა აქვს მშობა, ყველა მინდა რომ კარგად იყოს, არავინ არასდროს არ მინდა დანებდეს, იმიტომ რომ ცხოვრება არის უმშვენიერესი. უბრალოდ რაღაცა ეტაპები ყველამ უნდა გავიაროთ, რომ ვიყოთ ის, ვინც უნდა ვიყოთ. მე მგონია რომ დღეს ვინც ვარ, ძალიან მომწონს ჩემი თავი, ეხა ცოტა ისე ჟღერს, მაგრამ იმიტომ რომ ვაკვირდები ვინ ვიყავი 2 წლის წინ ან 3 წლის წინ, თუნდაც 5 წლის წინ, ის ადამიანი არ მომწონდა მე. დღევანდელი გვანცა ბევრად უფრო მომწონს. შემეცვალა შეხედულებები, შემეცვალა დამოკიდებულება ძალიან ბევრ საკითხზე, ძალიან ბევრ თემაზე. ძალიან ფრთხილად ვირჩევ ადამიანებს, ვინ უნდა იყვნენ ჩემს გვერდით, როგორც უკვე გითხარით. და რა თქმა უნდა, ყოველდღიურად ვეცდები, რომ უკეთეს და უკეთესი ვიყო, რაღაცები გავაკეთო ჩემი მომავალი თავისთვის, ჩემი განვითარებისთვის. მაგრამ ხო, ადამიანები, ვინც მისწონდნენ 2 წლის წინ, 3 წლის წინ, მგონია რომ ალბათ აღარც მისწონდნენ, იმიტომ რომ იმდენად შევიცვალე. ხვდები რომ ბედნიერებისთვის არ მჭირდება არავინ, რომ ბედნიერი ვიყო. ბედნიერებისთვის მჭირდება ის, რომ დილით გავიღვიძო. Всё, მეტი არაფერი არ გჭირდება ბედნიერებისთვის. თუ დილით შენ იღვიძებ, ბედნიერებისთვის მეტი არაფერი არ გჭირდება. თუ შენ ყავს მშობლები, საყვარელი ადამიანი, ერთი მეგობარი, საჭმელი, სახლი, თუ გაქვს, всё, შენ უკვე თავისუფლად შეგიძლია იყო ბედნიერი, იმიტომ რომ ბედნიერება არის გადაწყვეტილება, გაიღვიძე და უბრალოდ მიიღე გადაწყვეტილება, რომ იქნები ბედნიერი. ძალიან motivational speaker-ებით გამომივიდა, მაგრამ იმდენად მართლა გულით და ძლიერად მინდა, ყველა კარგად იყოს, რომ ვერ წარმოიდგეთ, არ ვარ ეხა არ გამომყავს ჩემი თავი მე რაკეთილი გოგო, არა, უბრალოდ რადგან მე ვიყავი სესურა და მე ვიცი როგორი ტანჯვა მაქვს გამოვლილი და მე ვიცი მაგ დროს როგორი მარტივია, მარტო დიგრძნო თავი, იყავით პოზიტიურად განწყობილები, ყველაფერი კარგად იქნება, მე თუ დავამარცხე, თქვენც დაამარცხებთ ყველაფერს. და ეს ხმა იმდენად სულმესმოდა, რომ ყველაფერი იმაზე უკეთესად იქნება, ვიდრე შენ წარმოგიდგენია, რომ ეხლა ვფიქრობ ტატუ მინდა გავიკეთო, მაგრამ არ ვიცი ინგლისურად როგორ გადავთარგმნო ისე ლამაზად, რომ შეაჯდეს წინადადებაში. მოკლედ, ეხლა გავითოშე. ამის თქმა მინდოდა თქვენთვის და კიდევ იმის თქმა მინდოდა თქვენთვის, რომ ყველაფერი წინ გაქვთ. თქვენი უმაგრესი, უბედნიერესი და ულამაზესი დღეები არის კიდევ წინ. ძალიან ბევრი კარგი ადამიანს გაიცნოთ. მოკლედ, ყველაფერი წინ არის ცხოვრებაში. საქოლე აშკარად აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ დაღამდა. ეს არის რისი თქვენს მინდოდა თქვენთვის და იმედია რაღაცა გადმოვეცი ცოტა ნორმალურად, იმიტომ რომ ძალიან ეს ემოციური ვიდეო იყო ჩემთვის, მინდოდა რომ ყველაფერი მომესწრო, ყველაფერი მეთქვა, ყველაფერი ჩამეტია ამ ვიდეოში. იმედია ვიღაცას ცოტა ნაკლებად მარტო დაგრძნობინებ თავს, რაც იყო ჩემი მიზანი. ეხლა წავალ სახლში და ხო. The world I used to know I see it differently. You woke me from a dream, there is reality. Baby baby you are really hurting me. Cause every time